ერთიანი ეროვნული გამოცდების პასუხების პირველი შედეგები ცნობილია ზოგად უნარებში ფოთის მასშტაბით ყველაზე მაღალი ქულა მეთხუთმეტე საჯარო სკოლის ორმა კურსდამთავრებულმა ნათია ინაძემ და გიორგი ჩანქსელიანმა მიიღო. ზოგადი უნარების ეროვნულ გამოცდაზე ავიღე 77 ქულა, ძალიან გახარებული ვარ და თავმა შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის არა მხოლოდ აბიტურიენტების პერიოდის, არამედ მთელი 12 წლის თავდაზოგავი შრომის შედეგი, ისევე როგორც ჩემი, ასევე პედაგოგთა მხრიდან, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ. ინგლისურის პასუხები დღეს დაიდო, დანა ბიოლოგიისა და ქართული ენის პასუხებს კი ამ კვირის განმავლობაში სავარაუდოდ დადებს ნაეკი. ზოგადი უნარების ეროვნულ გამოცდაზე ავიღე 76 ქულა, ძალიან გახარებული ვარ ჩემი ქულით, მე ამაყება რა თქმა უნდა და ეს არის არა მარტო აბიტურიენტების, რა თქმა უნდა მთელი ცხოვრების მუშაობის შედეგია, იმედი მაქვს რომ სხვა გამოცდებშიც ასეთივე მაღალ ქულას ავიღებ. და მეყოფა როგორც უნივერსიტეტში მოსახვედრად, ასევე გრანტის საგანად. განათლების სამინისტროს ინფორმაციით, პირველ ეტაპზე კომპეტენციის მინიმალური ზღვარი აბიტურიენტთა 15%-მა ვერ გადალახა. მათივე ინფორმაციით, სხვა საგნების პასუხები ეტაპობრივად 5 აგვისტომდე გამოქვეყნდება.